კლავე ეთერში ვართ, როგორც გითხარით, ჩვენ შემოგვიერთა სტუმარი მუსიკოსი გიორგი ობაშვილი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა, რომ მოხვდი, გიორგი. გიორგი, შენ ახალგაზრდა მუსიკოსი ხარ და უშუალო თქვათ არ ყოფილ ხარ მომსწრე. საბოტი მიზეზების გამო, როგორ დაარსდა ბერმუხა 70-იან წლებში, როგორ ვითარდებოდა, თუმცა ამ ჯგუფის ისტორია ძალიან კარგად იცი მამის წყალობით, ამირანის, რომელიც დაარსების დღიდან ბასისტი იყო ამ ჯგუფის. როგორ გაიცანი თავად ბაჩი და აი როგორ მოხდი ასე ვთქვათ ბერმუხას სამზარეულოში? ბაჩი, ну, რაც ალბათ მეხსიერება მაქვს ჩემი თავით, რომ ახსოვს, ბაჩიც მახსოვს. პატარაული და რა თქმა უნდა, ну, რა ვიცი, ბაჩი ჩვენთან ძალიან ძალიან ახლოს იყო გამომდინარე ყველაფრიდან. ხო, სახში შეხვედრებიდან, რეპეტიციებიდან, რა ვიცი, კონცერტებიდან. შეიძლება დადიოდი რეპეტიციებში. სულ ალბათ, მე мама ჩემთან რაღაც ხელ ჩაკიდებული. ну, რა ვიცი, მაგ უხსოვარი დროიდან უხსოვარი. ბევრისთვის ხო, აი, ვიც მუსიკოსი ხდება, შეიძლება ბიოგრაფიებს, ავტობიოგრაფიებს რო წერენ, რაღაც კონკრეტულ მიზეზებს ასახელებენ, რა მექონია გავლენა და ხშირ შემთხვევაში ეს არის თქვათ უფროს თაობის გავლენები, ხო? აი შეიძლება შემთხვევაში, აი ბაჩის ხონდა თავისი მიდგომები, მაგალითად ამბობდა რომ გიტარის უნდა ქონდეს თქვათ ბლუზისა და ესპანური სკოლის გავლენა, ხო? ესე ფიქრობდა. აი შეიძლება თქვათ მუსიკალურ ხელწელაზე, შეიძლება მუსიკალურ აზროვნებაზე ამ ადამიანმა და ბერმუხა მიქონია თუ რა გავლენა. აა რა თქმა უნდა, ანუ პირდაპირ ისე არც ბაჩის არც მამაჩემს არ უთქვია რომ გინდა თუ არა რაღაც ეს უნდა გააკეთო, ნა ისწავლო, ნა დაუკრა, მაგრამ თცა ბავშვებიდან იზრდები მუსიკალურ ტრეში და რაღაც სცენაზე და იმ ტვერს უთქო, ეს ყველაფერი მე მოქმედებს შენზეც რა. ნა აი ეს უკვე ჩემ მუსიკაში უნდა ჩანდეს ალბათ რაღაცნაირად, თქვენ თუ დაინახავთ ეს ჩანს შენი თქო სხვა მეგობრებს, კოლეგებს, ახალგაზრდა ქართველი თაობის მუსიკოსების ხელწერაში. აა სამწუხაროდ მე მგონი ნაკლებად, ნაკლებად სამწუხაროდ თუ მუსიკალურ ხარეს ავიღებ, მაგრამ ზოგადად, ну, მაინც საერთო ჯამში აქ რა თქმა უნდა ბაჩის გავლენა მოხდენილია ახალთაობაში. ფაქტი არის ბერმუხაზე, რომ გიორგი მაგალითად კაკაბაძე ჩვენი ჟურნალისტებსაც სიუჟეტი ეკუთვნოდა და ამბობს, რომ ბაჩი ქმნიდა მუსიკას, რომელიც ქართული საფუძვლები ჰქონდა რეალურად, მიუხედავად რომ ის როკ მუსიკა, ესთეტიკა, სტილიც გადმოღებული ჰქონდა დასავლეთიდან, ესეც გასაკვირია კომუნიკაცია საიდან ჰქონდა. მიქსი. მაინც კი ქართულ საფუძვლებზე იყო ეს ყველაფერი, რამდენად მნიშვნელოვანია ახალთაობას თუ ეს ამის მნიშვნელობა. ანუ ბაჩისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ახალთაობასთან. კი, ну ეს ხშირია და ამაზე რო აი ქართული მოტივებით აგებული როკ მუსიკა არის თქო უფრო დაინტერესებს დასავლელ მსმენელს მაგრამ. არა, ამ თემაზე არა. ამ თემაზე არ გვისაუბრია, მაგრამ რაც ბაჩის ეხება, შემიძლია ვთქვა, რომ ანუ ფოლკლორი მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან უყვარდა. და რაღაც ყოველთვის ეძახდა, რომ ქართული როკი უნდა იყოს რაღაც ქართული უნდა იგზნობოდეს შიგნით, რომ უნდა იდოს ქართული და ამის კარგი მაგალითი ნუ არწივი გვაქვს მისი ერთ-ერთი როგორც ყველაზე ცნობილი კომპოზიცია. და ჩვენ თაობას ცოტა ნაკლებად გვაქვს მაგ თემაზე საუბარი, არ ვიცი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, მაგრამ და ჩემი აზრი როგორია, თქო რამდენად არ აქვს თქო ამგვარი მიდგომით გაკეთებული მუსიკას პერსპექტივა თუნდაც დასავლელ მსმენელს დაინტერესოს და რაღაც თავისი კონკრეტული ნიშა დაიკავოს გლობალურ სამყაროში. ჩემი აზრით. ну перспектива албат ак, რა თქმა უნდა, და ჩვენ საკმაოდ ძლიერი ფოლკლორი გვაქვს, რომელიც რაღაც ბევრნაირად შეგვიძლია განმოვითაროთ, მაგრამ არ დავამახინჯოთ რა, სამწუხაროდ უკვე ბევრი აკეთებს ოქ. და ვინ შეძლებს და ამას წარადგენს ცოტა სხვანაირი სახით, რატომ ცოტა? ხო. არის რა კონკრეტულ ექსპერიმენტებს აკეთებს თქო? არ, მე ნაკლებად. მე ნაკლებად. ახალგაზრდა მუსიკოსი ხარ, თქო, განსხვავებული საზრდო სივრცე გაქვს, ხო, განსხვავებით იმ თაობისგან, ბაჩის თაობისგან, ხო? ოდესაც თქვენ გიმუშავიათ ერთად, დაგიკრავს მასთან ერთად, როგორი იყო, თქო, ურთიერთობაში, რამდენად იზიარებდა, თქო, ახალგაზრდების მიერ მიწოდებულ რაღაცა იდეას, რამ თუნდაც მუსიკის დაწერის ან შესრულების პროცესში. არის, ხო, ისეთი, რომლებიც, თქო, არიღებენ ახალი თაობის არაფერს, მაგრამ არიან ბევრი. არა, არა, ბაჩთან ესე არისო. ოღონდ ის მომენტი იყო, რომ უნდა მოწონებოდა რას საკეთებდი. ხო ხტები, მაგრამ თავისი რა თქმა უნდა ძირითადად რაც ქონდა, ამას უნდა მოერგო შენ როცა უკრავ ბაჩისთან და არა პირიქით, ეხა ბაჩის ვერ მოერგებ შენ, ხო ხტები, ის ჩამოყალიბებული ადამიანია, პიროვნება, მუსიკოსია, სამი შენ ხელა და თავის ხელწერა აქვს, თავისი შეხედულება აქვს და ამაში. აა ზოგადად ალბათ კი, მაგრამ ეს სიმკაცრეც იუმორში გადადიოდა სულ და ნუ რაღაც ციცილხარხარით თავდებოდა ყველაფერი რა. თუმცა საკმაოდ მიდგომა არის ეს ერთი მიდგომა პროფესიონალური აბსოლუტურად გამოყოფენ ბაჩს, აი როგორ იყო ყოველდღიური სამუშაო პროცესი, მაგალითად საინტერესო არის. ანუ ეს იყო ადამიანი, რომლის თლიანი ცხოვრებაც იყო მუსიკა. პირველ რიგში დაწყებული, აი ყველაფერს თავი დამანებოთ,
პირველ რიგში იყო ყოველთვის მუსიკა, მუსიკაზე ლაპარაკი, ლაპარაკი გიტარაზე, ლაპარაკი გამაძლიერებელზე, ნოტებზე, აკორდებზე და ასე შემდეგ. და მიდგომა აი ის თავის მაქსიმუმს აკეთებდა ყოველთვის, რაც შეეძლო ბოლო დღემდე. ანუ ბოლო პერიოდში რომ ნახე მე ბაჩი, ხო, უკვე ვიცით რა გუნდგომარეობაში იყო, ძალიან ძიმედ. მაშინაც კი მუსიკაზე მელაპარაკა მარტო მეტი არაფერზე. ხო შეიძლება თქვა რაღაც მაწუხებს ან ტივა ან რაღაც არა, ну გიტარის ფერი შევღებეო, ну. ასე რომ მიდგომა ბოლომდე. რაღაც იცოდა ბაჩი, თქვა თანამედროვე ქართულ შემსრულებელს, როკ მუსიკოსებს გულისხმობ, როკ ჯგუფებს გულისხმობ და რა დამოკიდებულება ჰქონდა თქვა. თანამედროვე როკ სცენასთან მოწონდა, არ მოწონდა, აკრიტიკებდა. ანუ ზოგადად ძალიან ბევრ თანამედროვე მუსიკოს ქონია ბაჩიდან შეხება, იმიტომ რომ რა ვიცი, ბაჩიდან ძალიან ბევრი ადამიანი უკრავდა. მე სხვადასხვა ეტაპზე. ჯერ მარტო ეს ხო. ხო, და კრიტიკა კი, კრიტიკა იყო ხოლმე, მაგრამ ჯანსაღი კრიტიკა იყო. აი მაგალითად აი რა ასამბლა რო ათქვა. ნუ აი მაგალითად არა, არა, ნუ შვილო როცა გიტარა გაქაშლილი, რატო ფიქრობ იმაზე, რომ შენ ამით რაღაც ნიუ-იორკში ნამოხდე პირველში, ხო, ან რაღაც ვაშინგტონში. ნუ ჯერ ააწყვეს გიტარა რა, ასეთი მომენტი იყო, რაც იყო კარგი, ანუ ძალიან აი მარტივად მუსიკალურად ვთქვა, რომ აი ჩეულებრივ სპენელს, რომელსაც შეიძლება არ ერკვევა ისე და არა მუსიკოსი შეიძლება რო შეგაწუხებს. და დანარჩენი მიესალმებოდა რა თქმა უნდა თანამედროვე ხედვებს მუსიკაშიც და ანუ ისეთი არ იყო რომ გინდა თუ არა აი მაინც და მაინც როლინგ სტოუნს და მეტი მორჩა მეტი არაფერი არ არსებობს რა. აა ხრით თქვა ჩარჩოში არ იყო ჩარჩო. არა, რა თქმა უნდა, არა. ხო. ბოლო პროექტზე მუშაობდა, ჯაზური პროექტი ქონდა, ხო, ბოლო პროექტი რაღაც აი როკისა და ჯაზის ინტერესახთენ და შეიძლება მონაწილეობდეს თქვენ. ცოტაშორის ძალიან ბევრი გეგმები ქონდა ბაჩის და ძალიან ბევრ ამის აპირებდა. მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ანუ ეს ყველაფერი არ განხორციელდა. დარჩა ესე, როგორ თქვა, ანუ ხელუხლებელი იდეის დონეზე, ხო? იდეის დონეზე. ასეც ქვია. ბევრი ჩანაწერი ყო სიუჟეტში სახსენს გიორგი კაგაბაძის სიუჟეტში, ბევრი ჩანაწერებია 70-იანი 80-იანი წლების ბაჩიც ამბობდა, ანუ რომელიც სახში ქონდა, არის თქვა და კიდევ პირად კოლექციებში და ძალიან დიდი ხანი იყო საუბარი ამაზე, თქვა როდის გამოიცემა ალბომის სახით, გამოვათორა საერთოდ. აი ამ ხრი თქვა რა ვითარება და როგორ ხე სპონსორს ეძებდა მე როგორც ვიცი ბაჩი, მაგრამ ანუ პრიორიტეტი ბაჩისთვის ყოველთვის იყო კონცერტი. ანუ ცოცხლად შესრულება, ლაივ პერფორმანსი და ასე შემდეგ. თუმცა ქონდა რამოდენიმეჯერ ალბომზე საუბარი, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, სპონსორი არ გამოუჩნდა ვერ მოხალს ალბომს, რომ ეს დაბეჭდილი იყო და გამოსულიყო, ანუ გასაყიდი შეფუთული სახით უკვე. რაც შეეხება ჩანაწერებს, 70 წლებიდან მოყოლებული ძალიან ბევრი რამეა, ჯერ კიდევ ბაბინებზე, რომელიც გაციფრულებულიც არ არის რა. და ასევე, რა ვიცი, თანამედროვე შუა წლების 80-იანების და მოკლედ, რა ვიცი, შეიძლება სამი ალბომი გამოგაქვს. ან დახარისხებად საჭიროა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რასთავარია, მასალა არის. მასალა არის. სამწუხარო ფაქტია, რომ ასე მოხდა იმედია ჩვენი ერთ-ერთი და სხვა. იმედია, ბიბოთო. ხარდაჭერა შეუწყობს ხელს, რომ თუნდაც მის გარდაცვალების შემდეგ მოხდეს თუნდაც ამ მასალის ფანებისთვის მიწოდება რაღაც ფორმით. ძალიან კარგი იქნება. თუ იგეგმება რაიმე ტრიბიუტ კონცერტები ან ალბომები, cover ალბომები ხდება ხოლმე, სადაც სხვა მუსიკოსები უძღვნიან უკვე ეს მნიშვნელოვან ფიგურას თავის მუსიკას ან თუნდაც ასრულებენ cover-ებს. ხო, აქ ამაზე საუბარი, რამოდენიმე მსგავსი ტრიბიუტ კონცერტი შეიძლება რომ დაიგეგმოს, მაგრამ ვინ დააcover-ებს? ბაჩის არ ვიცი. ეგ ზართული საქმე იყო. რატომ საინტერესოა რომ ვილაპარაკოთ? აი, იმიტომ რომ ანუ როგორ გითხრათ? ღირსეულად ვინ დააcover-ებს ეს? ღირსეულად არა, ზართულია რა ეს რაღაცები. უნდა იყო ალბათ ბაჩი რომ დაუკრა ბაჩი, ხო ხტები? აი ესეთი მომენტია რა, რაღაც ქონდა იმ ადამიანს თავისი, რადგან ზართულია რომ შენ გაიმეორო რა. მაგრამ აინც ღირს, ხო, რაღაც. მაგრამ აინც ღირს, რომ ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით. ჩვენს. ჩვენ დაგიდგებით ხარ. ორმოში მადლობა თქვენი თამწამუშებაში. დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი იყო. მადლობა თქვენ. გიორგი იობაშვილი, მუსიკოსი ჩვენ ბაჩი გავიხსენეთ, ბაჩი კიტიაშვილი, ქართული როკ მუსიკოსი ლეგენდა შეიძლება ითქვას.